ბაშასე დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი ძალიან საინტერესო სტუმარი გავაცილეთ და ახლა ასევე საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს. ჩვენ სულ ცოტა ხანში ეკა ხითარიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, რომელიც ახლა იმყოფება ლეხთა ხევში ძალიან ლამაზ და საინტერესო ხიდზე და ამ ხიდს აქვს თავისი ისტორია და იმ ბოქლომებს, რომლებსაც დაინახავთ თქვენ ამ ხიდზე. მოდით ჩვენ ამ დეტალებზე ეკას ვკითხოთ. კითხოთ მანამდე ჩვენს მსმენელს ხო რო რადიო ერთის წერტილი ჯიზა თუ შევა უკვე როგორც დაინახავს ასევე მოისმეს კიდეს ეკას ხმას, ასე რომ ყოველას ვთხო რადიო ერთის წერტილი ჯიზა შევა და ძალიან ლამაზი ხიდია, რომელზეც უკვე ძალიან ბევრი ბოქლომია თამოყრილი. რომელზეც ჩვენი ლამაზი ეკა დგას. ეკა დილამშვიდობის ბოქლომი მეგონე. ილანა მიუსამები ჩვენს რადიო მსმენელებს, თქვენ სწორად აღნიშნეთ მართლაც ულამაზესი ადგილია მოლოდინს გადააჭება. მე ამ ადგილზე არ ვიყავი ნამყოფი. გუშინ რომ მეკითხებოდი ლეხთა ხევზე ხო ლამაზია? კი ლამაზი. უსურვებ ვინც არ არის ნამყოფი რომ მალე ეს თემა სწორემ ლეხთა ხევს. ახლა კი გადავიდეთ სწორედ იმ თემაზე რომელიც ჩვენ თქვენ ახსენეთ, სიყვარულის ბოქლომები ასე ეძახიან სწორედ ამ ტრადიციას და ამ ტრადიციის შესახებ მინდა მომიყვეთ ორი ოდე სიტყვით, თუმცა მე მინდა გაჩვენოთ ეს უამრავი ბოქლომები. აბა რამდენი ბოქლომი არ ველოდი თუ ამდენი იქნებოდა ეკა? ამდენი სიყვარული თუ ქონდა არ ვიცი. ამდენი ადამიანი ეძებს თურმე სიყვარულს. მოგვიყევი რა კავშირშია ბოქლომი სიყვარულთან და ხიდთან? აუცილებლად, ესე იგი სიყვარულის ბოქლომებს ასე ეძახიან სწორედ ამ ტრადიციას, მეორენაირად სიყვარულის საკეთსაც კი ეძახიან და ეს ტრადიცია მინდა გითხრათ, რომ ტრადიცია სწორედ ამაში გამოიხატება, რომ წყვილი მოდის ადგილზე, ბოქლომი მოაქვს, ესე იგი კიდებენ სწორედ ამ კიდის მოაჯირზე, ხიდის კიდის მოაჯირზე და ამ ბოქლომის გასაღებს იქონ დინარეში აგდებენ. თუმცა ხო, და ეს ნიშნავს იმას, რომ სიყვარულის მარადიულობას და დიდხანს ხანგრძლივობას უყურებენ ერთმანეთს წყვილები. მე გეტყვით, რომ ეს ტრადიცია რომში იღებს სათავეს, კონკრეტულად კი ფლორენციაში და ალბათ ეს პირველ სიყვარულის ბოქლომები სწორედ ვახსენე რომ ფლორენციაში გამოჩნდა ეს პონტო ვეკოს ცნობილ ხიდზე მდებარე ბენვენტო ჩელნის სკულპტურაზე დაამაგრეს პირველად შეყვარებულმა წყვილებმა სწორედ ეს ბოქლომები და ეს რომში ეს წესჩვეულება ფედერიკო მოჩის ორ ცნობილ რომანშიდაც კი გამოჩნდა. ალბათ გახსოვთ ეს ცნობილი რომანები სამი მეტრი ციხეში და მე შენ მინდიხარ. თავდაპირველად მინდა გითხრათ ასევე რომ ფლორენციაში მერის გადაწყვეტილებით 50 ევრო ჯარიმა დაატესა იმ შეყვარებული წყვილისთვის, ვინც ამ ბოქლომებს დაამაგრებდა კონკრეტულ ადგილზე. თუმცა მინდა გითხრათ, რომ შეყვარებული წყვილები არ შეუშინებია სწორედ ამ ადგილას, იმიტომ რომ კი სოფლის 67 ქვეყანაში შეხვდებით სწორედ ასეთი ტიპის ხიდს და სწორედ ამდენ ბოქლომებს. ეს არის კორეა, გერმანია, პრაღა და პარიზი. მე ბოლო პარიზზე მინდა გითხრათ, რომ პარიზში 2010 წელს სწორედ პარიზის მერის გადაწყვეტილებით მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ხიდი უსაფრთხოებისთვის და მოკლედ იმ ხიდზე მიმცველი ადამიანების უსაფრთხოებისთვის და ტურისტებისთვის მიიღეს, რომ დემონტაჟი გააკეთეს სწორედ ამ. დამძიმდა ხო ძალიან? ბევრი რკინა აღმოჩნდა. 50 ტონა, დიახ, ხო 50 ტონა ბოქლომი იყო მოკლედ რკინა. ანუ ეხლა ესენი რომ დემონტაჟი რომ მოხდა, ესენი დაშორდა ერთმანეთს. აი ეს ინფორმაცია. ანუ სიყვარულის დემონტაჟი მოხდა რეალურად. სიყვარულის პარიზში ესე მოხდა. რა შეიძლება მე დაკვირვებული ვარ რომ საქართველოში ეს არ გველის ეს დემონტაჟი, მე აქ სპეციალურად წამოვიდე. მეორე ხიდი რო აშენო ჯობია თქვენზე. აა პატარა ბოქლომი შეიძლება ხე? ბოქლომ კადში. ხო თქვენ და მის სიყვარული და ზოგადად პიკი საათის მარადიული სიყვარულისთვის მინდა დავტოვო სწორედ ეს ბოქლომი ამაზე ამიფიქრავ. აგვატირე ეკა. ეკა რა მინდა კითხო, იცი მე სოფლიოს ბევრ ქვეყანაში მაქვს ნანახი, არის ზირთან ფერად-ფერადი ბოქლომები ხოლმე და ახლა რასაც ხედავ არის იქვე აქ ვიღაცას ბოქლომის ბიზნესი ქეყნის ფეში. ზახს ზახს რაღაცა უნდა შენგან. დიახ ეკა გაგზავნე. ბოქლომით არის ზაღლი მოსული. აი შემდეგ გავარკვა ზოგადად ზახს რა უნდა და ჩემთან. ზახს უნდა რომ შენთან ერთად ბოქლომი შეაბნიოს ხიდს. მოიწონე ძალიან. კარგი. შორიდან რომ დაგინახა თუ ერთი ნახვი შეაყვარდი მე დავინახე. აბა რა, აბა რა, იცი გეყარება. ხო, აი ტაქსი არის შეყვარებული შენზე ეს. კი, ნამდვილად. და მე დაკვირვებული რომ შენი ბუდე შენ ბოთაზესაც შეუყვარდი. ძალიან მოუხდით ერთმანეთს.
რაო ეკა რა საბობდი შეგაწყვეტილეთ? მე მინდა გაჩვენოთ აქ სტანდარტული ბოქსები არ თო სახელები გადაწერია აუცილებლად არის მითითებული წელი და ძირითადად 2016 2017 წელია მითითებული მაგრამ მინდა გაჩვენოთ აი ესეთი საყვარელი ბოქლობები გულის ფორმის ბოქლომი აი ესეთი სპეციალურად იყიდა ალბათ ვიღაცამ და მინდა შეიძლება და გარდა ამისა მინდა გითხრათ რომ აქ არის ესეთი გულის ფორმის ბოქლომი სადაც უკვე ამოტვიფრულია მათი სახელები და წელია ბოროტირო ხარ რომ ხვალ და ბაბად ქართულ თამა კუსაჭკით რო გაჭირ მაგებს ჩაიცი ბოროტირო როი ბო მესამე ვიღაცა ხوارცებს ხომ სიყვარულში მესამე რა არ ვიცი საყვარელი ვიღაც და რომედის და რომოძებლის მაგდენ ბოქლომში იმათ სახელებს რო გაჭრის აი ესე მინდა გითხრათ რომ ტურისტებისთვის ძალიან საყვარელი ადგილია ახლა მე რომელშიც ჩართა დარწმუნებული ვარ ეს ადამიანები უამრავ ფოტოს გადაიღებენ ამე მინდა ჩვენს მაყურებლებს და ფანელებს ბევრი პოზიტივი და მარადიული სიყვარული უსურვოთ და თქვენც ასევე ჩემო საყვარელო ფოტოშორის მერის არჩევნები მოდის და კარგი იქნება თუ რომელიმე მერი იტყვის რომ მე ამ ხიც არ დავანგრევ და რაღაცა ფიქრობ და პირადად შეიძლება არა ხო არის მაგრამ რო დამძიმდეს და მე მოუწიოს დანგრევა ეკა ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ესეთი საინტერესო სახალისო ჩართვა გამოგვივიდა. მადლობა. დაგემშვიდობები. სულ გაგელოდება ეკა გვერდზე. ხო, ხო, გელოდება იქ ტაქსა. აი. აგერა. მადლობა. მე ჩვენს ვენას შევახსენებ, რომ ჩვენ ლეხთახევიდან ეკა ხიტაშვილი ჩვენი კოლეგა. სულ გადა პატრონის ელოდება მგონი. ზანის ბულთასს. გვერდებოდა პირდაპირ ეთერში გემშვიდობებით ეკა. მე მგონი შენ გაგ ბედნიერი დღე ჩვენ აქვს. კარგი, დავაწყეთ ჩვენს საუბარი პირდაპირ ეთერში ლეხთახევიდან, ძალიან ლამაზი ხიდიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში და ეკა ხიტაშვილი გვესაუბრა სასიყვარულო ბოქლომებზე და მის ტრადიციებზე. ძალიან ძალიან სახალისო იყო ეს ყველაფერი. მე ვერ ვკითხე ეკას ის რომ ჩვენს რო ვაანონსებდით ამ ამბავს, ვთქვი რომ არის ხოლმე ესეთ რაღაც ჩოდებს და რაღაცებს ველაპარაკები ხოლმე რომ კითხავების ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ცნობილი რაბა ამბავე ხო ვინმე ხო რა ყავს კუდარი ეს ერთი და გზე ვინ არის კიდე ეს და ერთია რომ შენ სახელზე ჩაკეტილი ბოქლომი ამ დინარაში გადაგდები ეგ ახალი დაემატა ხო არ არის ახალი სხვადასხვა ზეა და მეკითხე ახლა ჩაკეტილი ბოქლომი ნიშნავს რა ეს ის რომ არსებობს მართლა მორჩა აღარაფერი აღარ გეშველება ჩვენ სხვა მიმართულებით საუბრობდით ასე რომ ხო არ გვინდა არ წახვიდე ახლა ეს ლაპარაკობ კაცო ბნელი მხარესკენ მოკლედ ძირფასო რადიოსმენელებო მადლობა თქვენ რომ გვისმენდით დილის 8-ის ნახევრიდან პიკი საათი დასრულდა მინდა ყველას წარმატებული და ბედნიერი დღე გისურვოთ ჩვენ დღეს კი გემშვიდობებით მაგრამ გავიდეთ ვიყიდოთ და გიტოვებთ ახლა სიმღერას რადგან სიყვარულზე და ბოქლომებზე და ასე შემდეგ საუბრობდით ფოთფორში ასრულებდი არა მიდი გიტოვებთ სიმღერას რობი უილიამსის და ნიკოლ კიდმანის შესრულებით ჩვენ კი გემშვიდობებით პარასკევამდე. გემშვიდობებით ასე სიყვარული და ჟღურტული გემშვიდობებით. და რა თქმა უნდა და შევხვდებით აგრეთვე მხიარულად პარასკევის 8-ის ნახევარზე, ასე რომ არც არ წახვიდეთ დარჩით FM 102.4-ზე უსმენთ რადიო 1-ის გადაცემებს, თუ მაინც და მაინც. ბევრი მუსიკა გინდათ FM 109-ს აქვეა, ასე რომ დროებით. დროებით.